წესდება თუ არა ახალი რეგულაციები მაქტიკომს, ამაზე სხდომას მარეგულირებელი ხვალ გააგრძელებს. დღეს კომკომის მხრიდან პოზიციების წარდგენა მოვისმინეთ, როგორი არის მაქტის საპასუხო არგუმენტები და რა დარჩა განუხილველი კომისიას. ნუცა შუბაშვილი ადევნებდა დღევანდელ განხილვებს თვალს და ის გაგვიზიარებს შედეგებს. ნუცა საღამომშვიდობისა, ვიცით რომ ხვალ უნდა გაგრძელდეს კომისიის სხდომა, თუმცა დღევანდელი კომუნიკაცია როგორი იყო ამ შემთხვევაში კომუნიკაციების კომისიასა და მაქტის შორის? Ანა, მოგესალმები. დღეს კომუნიკაციების კომისიამ ზეპირი მოსმენა დაიწყო ფიქსირებულ ფართოზოლოვან ინტერნეტ ბაზარზე ჩატარებული კვლევასთან მიმართებაში, რომლის მიხედვითაც კომპანია მაქტიკომი მნიშვნელოვანი საბაზრო ძალის მქონე ოპერატორია და მას გარკვეული ვალდებულებები უნდა დაუწესდეს. კერძოდ, როგორც მარეგულირებელი განმარტავს, ქვეყნის უმეტეს დასახლებულ პუნქტებში ფიქსირებული ინტერნეტის ბაზარი არაკონკურენტულია და მნიშვნელოვანი საბაზრო ძალის მქონე ოპერატორს, ანუ მაქტიკომს, მას გარკვეული ვალდებულებები უნდა დაუწესდეს. ეს ამ მდგომარეობის გამოსასწორებლად კერძოდ საუბარია იმაზე, რომ მაქტიკომმა საკუთარ ტექნიკურ ინფრასტრუქტურაზე სხვა კომპანიებს უნდა გაუზიაროს და ვალდებული იქნება, რომ საკუთარ ქსელზე დაუშვას შესაბამისი საფასურის სანაცვლოდ კონკურენტები. თუ რა არგუმენტები აქვს ამ მიმართულებით კომუნიკაციების კომისიას, შეგვიძლია მოვისმინოთ დეტალურად ის, რადგანაც უკვე მარეგულირებელმა დღევანდელ სხდომაზე ისაუბრა. ინტერნეტ მომსახურების ბაზარზე 9000 აბონენტი არის სულ, საიდანაც 53% წილი მოდის მაქტიკომზე. სილქნეტის ეს მაჩვენებელი 32% შეადგენს, ხოლო სხვა ოპერატორებისთვის ეს მნიშვნელოვნად დაბალია. საბაზრო მაჩვენებლები, ესე ვთქვათ, უკვე მიუთითებს ბაზარზე არსებულ, ასე ვთქვათ, არათანაბარ მდგომარეობას ბაზრის მოთამაშეების შესაძლებლობების კუთხით. ბაზარზე კვლავ რჩება ბარიერები სერვისზე დაფუძნებული ინტერნეტ მომსახურების ბაზარზე კონკურენციის განვითარებისთვის. არ არის მოსალოდნელი, რომ მნიშვნელოვანი გავლენის მქონე ახალი მოთამაშე გაჩნდეს ბაზარზე. ეს შემოთავაზებული მარეგულირებელი მექანიზმები შექმნილია ახალი შემომსვლელისთვის და არსებული მოთამაშეებისთვის, ასე ვთქვათ, მათი ინტერესების დასაცავად და ასე ვთქვათ, მათ შეუწყოს ხელი იმისთვის, რომ მათ შეუწყოს ხელი გაფართოვდნენ და გაძლიერდნენ ბაზარზე. რაც შეეხება მაქტიკომის პოზიციას, თავად კომპანია მარეგულირების არგუმენტებს არიზიარებს და მიაჩნია, რომ კვლევა არასწორადაა ჩატარებული. როგორც დღევანდელ ზეპირ მოსმენაზე და სხდომაზე მაქტიკომის იურისტმა ლევან გიორგაძემ განაცხადა, არსებული ვალდებულებების დაკისრებით ბაზარზე კონკურენციის გაზრდის ნაცვლად პირიქით ის კონკურენციას შეზღუდავს, ახალშეკვლილია სწორედ მაქტიკომის არგუმენტებით. მოვისმინოთ. 10000 მოსახლეზე ზევით არსებობს სულ რამდენიმე ქალაქი საქართველოში და ერთ-ერთი არის მაგალითად ბათუმი, სადაც ბაზრის ლიდერი და კონკრეტულად ერთ-ერთი ოპერატორი პროფს 62%. მაქტიკომის წილი ბათუმში შეადგენს 35%, ანუ ის არ არის ბაზრის ლიდერი. ქვენს მიერ განსაზღვრული გადაწყვეტილების პროექტი ითვალისწინებს, რომ სპეციფიკური ვალდებულება ბათუმშიც დაიკისროს მაქტიკომს, რომელიც ანუ ბაზარს აგებს ამ საკმაოდ დიდ ქალაქში და ბაზრის ლიდერს არანაირი სპეციფიკური ვალდებულება არ ეკისრება. ხოდ საზოგადოებას აუხსნათ, ქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება კონკრეტულად ბათუმის მაგალითზე კონკურენციის განვითარებას როგორ შეუწყობს ხელს. კომპანია მაქტიკომის მოთხოვნის საფუძველზე უკვე ფიქსირებულ ინტერნეტ ბაზარზე არსებული კვლევის შედეგების განხილვა ხვალ დილის 9 საათზე გაგრძელდება. როგორც ცნობილია, მაქტიკომი მობილური ოპერატორების ბაზარზე უკვე მიჩნეული არის მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორად და მას გარკვეული ვალდებულებები დაეკისრება. როგორც ცნობილია, კომპანია არც ერთ მიმართულებით ჩატარებული კვლევის შედეგებს არ ეთანხმება და როგორც გასულ კვირას ჩვენთან საუბარში კომპანიის იურისტი ლევან გიორგაძე აცხადებდა, კომპანია შეეცდება ყველა შესაძლო სამართლებრივი მექანიზმით საკუთარი პოზიციების და არგუმენტების დაცვას. ჩვენ რო წარმოგვედგინა მონაცემები, რომლის მიხედვითაც დაშვების საფასური თეორიულად ვთქვათ, იქნებოდა 300 ლარი. თქვენ შეისწავლეთ თუ არა მონაცემების სისწორეს და ჩახვიდოდით თუ არა იმ სიღრმეში, რომ გაგერკვიათ ჩვენს მიერ წარმოდგენილი მონაცემი სწორი იყო.
ანუ საუბრობ როდესაც მაღალ ციფრს მიიღებდით ტარიფის კუთხით კომისია რანაბიჯებს გადადგამდა და როდესაც მან აღმოაჩინა რომ მიღებული დაშვების საფასური არის იმაზე გაცილებით უფრო დაბალი ვიდრე მაქტიკომის ხარჯები ასევობს ამ მიმართულებით და ხარჯების ამოღებასაც ვერ უზრუნველყოფს თქვენს მიერ დადგენილი ტარიფი რატომ გადაწყვიტა რომ არანაირი სამუშაო რეჟიმი არ ყოფილიყო ამ მიმართულებით და არანაირი განმარტება კომპანიისგან არ მიიღო როგორც აღნიშნა მხარეების არგუმენტების მოსმენა უკვე ხვალდილის 9 საათიდან გაგრძელდება აღსანიშნავი რომ დღევანდელ სხდომას ბაზრის მეორე მსხვილი მოთამაშე კომპანია სილქნეტიც ესწრებოდა და ხვალ უკვე კომპანიის სილქნეტაც სურს საკუთარი პოზიციის დაფიქსირება მარეგულირების მიერ ჩატარებულ კვლევასთან მიმართებაში მადლობა ნუცა შუბაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში